მე მინდა რომ საქართველოს ყველა რაიონში ყველა ადამიანს მიუწვდებოდეს ხელი იმაზე, რაზეც მარტო თქვენ მიგიწვდებოდათ ადრე ხელი და ზემოდან ქვემოთ დაყურებდით თქვენ ხალხს. ეხლა უყურეთ თქვენ ხალხს ქვემოდან ზემით მოწიწებით. რომელ ქვეყანაში შეიჭრა? მითხარით, საბჭოთა კავშირი და რუსეთი და არ ჩამოაგდო მთავრობა, არ გადაუარე, არ ჩამტკებნა ის ქვეყანა მიწაში. კალახში გორაობა არის თქვენი ბუნებრივი მდგომარეობა. მაგრამ ეხლა მე მაგრამ ისეთი მაგარი შეურაცხყოფა არ მოგიყენები, აბა რას აკეთებ ბოლოს აბა ჯერ ერთი ტაქტი ჯერ ისეთი მაგარი ტალახია. აქედან გთხოვთ, მანდატურები წამყვებიან, გავამზადებიებ კარგ აბაზანას, ჩაგაწვენენ ბოლომდე ტალახში, ოღონდ ნამდვილად ხარისხიაში და კარგად დაგზილავენ როგორც საჭიროა და გაგივლეს ყველა ეს ფანტაზია წავედან ბოლომდე. აი ესე არის თქვენი ზრდილობა.